კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს სხდომა. კენჭისყრილი საკითხები გვაქვს პირველი, მეხუთე, მეექვსე, 38, 39, 42, 43, 44 საკითხები, ის საკითხები, რომელიც გუშინ განვიხილეთ, გადმოსულია კენჭისყრილ საკითხებად. რაც შეეხება განსახილვას საკითხებს, ჩვენ გვექნება 12 საათზე დავიწყებთ პრემიერის ინტერპელაციით. კანონპროექტების მხრივ ეროვნული საარქივო ფონდისა და ეროვნული არქივის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, დაჩქარებული პროექტები, საგადასახადო კოდექსში ცვლილება, მეწარმეთა შესახებ კანონში ცვლილება, შემოსავლების სამსახურის შესახებ კანონში ცვლილება, ფულის გათეთრებისა და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ კანონში ცვლილება, საქართველოს მოქალაქეთა და საქართველოში მცხოვრებთა რეგისტრაციის წესში ცვლილება, ნარჩენების მართვის კოდექსში ცვლილება მეორე მოსმენით, დადგენილების პროექტი საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის ხელშეკრულების რატიფიკაციასთან დაკავშირებით და მეთორმეტე საკითხად ასევე დადგენილების პროექტი საქართველოსა და სან-მარინოს რესპუბლიკას შორის ორმაგი დაბეგვრის თავიდი ნაცილების შესახებ შეთანხმების რატიფიკაცია. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის წარდგინება გახლავთ დასამტკიცებლად პარლამენტის წევრის ნოდარ ტურძელაძის რამდენიმე მეგობრობის ჯგუფში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და გთხოვთ მხარდაჭერას. მადლობა. ასევე კენჭისაყრელია იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მომართვა მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი ადმინისტრაციულ საკანონმდებლო დაღუპვათა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტის 6 თვით განხილვის პატიმრის 6 თვით გაგრძელების შესახებ გთხოვთ აქაც მხარდაჭერას. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში, 12 საათზე დაიწყება პლენარული სხდომა პრემიერის ინტერპელაციით და ჩვენ ასევე დაგვჭირდება ბიურო მეორე მესამე მოსმენებს შორის. სხდომა დახურულია.